ასის დირექტორის მოადგილე. სხვა ბევრ პოზიციებთან პარალელურად გამოასის რამოდა რო სოციალური მედიის მართვა რეგულაციის პიარი ასევე ნაცნობი ჩემ პასუხისმგებლობას არის. მე ამ ორგანიზაციაში მოვიდე 2013 წელს და სწორედ კომუნიკაცია და სოციალური მედიის მართვის კანხით მოვიდე, შემდეგ სხვა ფაქტები წავიდა ჩემ მუშაობამ ორგანიზაციაში. დღეს შევარდა მედია ჩარლს პორჩის და დღეს შევეხება ასეთ სოციალური მედიის ინსტრუმენტები და დიან დაბალი. იმისათვის რომ ჩვენი სემინარი იყოს მეგობრული და სოციალური, მე ამ შემთხვევაში ვთქვი, რომ არ გამიყენებ სემინარის განმავლობაში სოციალური მედია, სანამ ერთად არ შევთავაზებით რაიმე, ესე ვთქვათ, Facebook გვერდის ან Web გვერდის ნაყვის მიზნით. ეს არის ჩემი ერთადერთი დესპოტური და დიქტატორული მოთხოვნა, სხვა მოთხოვნები არ მაქვს. დაჩერეთ თავისუფლად თუ არ მოგეწონებათ, შეგიძლიათ ვთქვათ გამოჩეროთ, კითხვა დავუსვათ. ამ უკიდურეს შემთხვევაში თემაში გააკეთოთ და სამწუხაროდ ჩავარდეთ ეს. მოკლედ, სანამ გადავიდოდი ჩვენ სემინარზე, მინდა ერთ პატარა ვიდეო გაჩვენოთ და მოიმარჯოთ კალები ყველა საკუთრებით, ხო? დახმა არის ისეთი, რომ თუ ვირმე მიცის, აღარც. დავალება არის ძალიან მარტივი. ყველა ხედა, ხო კარგად? თუ არ ჩანს? გვაქვს ორი ბურთი, გვაქვს რვა ადამიანი. მე გთხოვთ, რომ ამ რამდენიმე წამის განმავლობაში დაითვალოთ გადაწყობა ამ ბურთში გაგონოთ პასების რაოდენობა, რომელსაც მიაწვის თეთრ მაისურში ჩაცმული ადამიანები ერთმანეთს. ცოტა ჩქარავიცხე რომ მზადავა? კარგი, აბა დავიწყოთ. მოდი არის. ტექნიკური წული გვაქვს, აი ეს. ამული პასიჟა და ტიმი ვარი. ჩაიწერ, თორე ვერ დაიმოსო. ჩვენ ახლა ჩვენ საკუთრებით ვთქვით. ჩვენ საკუთრებით ვთქვით.
სოპო კიდე რა ან გარდა ფასებისაც რომელიმე დაატვირთა იმის ვიდეოში. თავისუფლად ატვირთნენ ერთმანეთს მუსიკას, რომელიც ასე კეთებიან. ეს მიგდება არი. სალომ, ხო? სალომე? ეს დაიწყებიან ბიროში სოფიერ ბავარიაში, სრულად გეკვირდება და ეს ცოტა პრეტიტი შეგვიძლია. ხო. ნახი, მეორე სამ გაიშამი და ასეცე და ეს ცერკვი. პირველ მარიო. თვითონ ოთახიაც. ოთახი ალბათ უფრო პაძერა. ხო, საჩამოშო ეს ალბათ სპორტი. ანალიზი ესტატუ არ არ ხამდა. აჰა. პირველ. ნახია? აი ქერსმის ოთახი. როდესაც უკან ყეთრია მიმებია და რა შავები აჩამდეს? შავები ფიქრობ, რომ პოპულარობის გადასატარებელი იყო, რომ აღიარდა თქვა ესე თქვა. მაგრამ დიდი ის თეზა, რომ პოპულარობის გადასატარებელი შავები საკეთებდა რა. ხალხი. ბინაშა. ზედა ფერებზე გაშვებს და ოთამ ფერით და ან პარტი მიდოდ, რომ თქვენ გითხარით, რომ შეიძლება ყოფილიყავთ კონცენტრირებული და კიდე შორის რომ ერთგვარი სტრატეგია შეიძლება იყოს, მაგრამ ეს თეთრები თამაშობენ ყოველი რამდენი ერთ და იგივე ტიპის მოძრაობას აკეთებს და ზოგი იყო თქვა უბრალოდ გადაცემ და ხოთ და ზოგი იყო რაღაცა მოძრაობას აკეთებს. ზოგი თქვენ გამინო საშუალებას გააკეთე. ფაქტობრივად წაიღოთ თქვენ აქს აა აა და თავდა შეგეკოვა კარტელაში და არა ეგ დაჩვენები რატომაც შემოგვიძლოთ შავის სკენა ქონდა პროტო და ბექგრაუნდად ესე ვთქვა დამთებული ფონზე და ფონზე ერთი მოთამაშე რაღაცნაირად იკვეთება და ფიქრობს აჰა მარია ნელის ვიდეოსაცაში ცენტრში იყო და თავიდანვე დაკარგა რაცა გავიქცი აკვატორა ცენტრიკა და შემდეგ ფეიჯერებს გავაში და ფეიჯერებს და მარკონელი ამქვაში და ვერა ვიცი წერდა და არის წერდა საგაცო და არის წერდა და რამე ანუ ალუმესალ გვარი გავა ესე მე თავი დაერქვა მომდა კატრი ეგრევე გავახსნა თესლი შავისე და იმიტომ რომ ამბობთ ის იყო რეპი ჰიპ-ჰოპის და მაგასიათებელი ვიზუალი ხანდა და 64 ეგრევე წოდებულ პასზე შევწყვიტე თვლა ინტერვიუ ტენდის მოწილი არ ვარ და ძალიან საინტერესო მიგნერები იყო. დავიხმარეთ რაოდენობა გადაწოდებული პასების მიოცავ ფერებს მივახსენებ. პირად შეიძლება ამ ადამიანის წინას მიაცე და ყურადღებას და ასე შევეხოთ. ანუ საინტერესო მიგნერები გვაქვს. მაგრამ აი ხეთქოთ რომ კიდე აი ამსამიერები ვარ. კიდე აღარ დავიხმარეთ პასებს. და კიდე უყუროთ ვიდეოს, აი გადავხოთ რომ სხვა რამე არ იყოს. და აი და ვიდეოს და რას ხედავ უცნაურს ამ ვიდეოში. თქვენ გამოჩათ? მაგრამ ხედავდი და მეკითხები. თქვენ გამოჩათ დაფი, რომელიც შემოვიდა ვიდეოში. რომელმაც იცე. დავიდა ვიდეოში და აკეთა. და მე გავხსნა. ყველა გამოჩა ეს ფედერალობიდან. მოგეთ ამ ვიდეოს ესე თქვა დიგავარაკულად რომ თქვა აქვს ორი განვითარება. პირველი ჩვენი კარგად შეფუთული გზავნილი ადამიანთა მივა ისე როგორც ჩვენ სურს. თუ ესე თქვა კარგად შეფუთავ საკითხს რომ ვერ თუ ჩვენ ეხა შეხო სოციალურ მედიაზე როცა ვსაუბრობ არა გამოშვება ტაბულა იქნება ვილის მე გაიქნათ რაღაცა ყველა სხვა ჩვენ მოყვარებს ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ჩვენ სამიზნეს გუთმა, ჩვენი პროდუქტი იქნება ეს ნიუსი, იქნება ეს რაღაც რაღაც სეილი და ასე შემდეგ, მიიღოს რაც შეიძლება ეფექტურად და რაც შეიძლება სწრაფად და ხანში. ამიტომ ეს მოსავით რომ გარკვეულწილად მარკეტინგულადაც შეხედოთ სოციალურ მედიას, რომ ჩვენი პროდუქტი გავაკეთოთ. ხო, რო გავაზროთ ჩემი ათგომი, აქვს პირველი საკითხი და მიმართულება, რომ კარგად შეფუთული, კარგად გაანალიზებული სურათი, ბექგრაუნდი და გზავნილი ჩვენ დავაჯერებთ ჩვენს მოხმარებელს ის იმას რაც ჩვენ გვსურს.
ჩვენ გვაქვს გამის თურათვეთ რომ დაითვალა ფასები, ვილასე დადიანი დაითვალიან ფასებს. 1001-2 მიხვდება რომ იმ ფასებს შორის დათგამოდეს და ცეკვოს. და ასე შემდეგ, ამიტომ ზამთს კარგად შეფუთვს, აქვს უდიდესი მნიშვნელობა. მეორე, როდესაც ჩვენ ზამთს ვაყალიბებთ, ჩვენ სურათს ვაყალიბებთ, შეიძლება მნიშვნელოვანი თემები გამორჩეს. აი მაგალითად, ძალიან ბევრ ზამთში ზოგიერთი იკარგება. მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო, ვიღაცებს მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სრულიად სხვა გარემოში დევიაციურად, ანუ არანდომებრივად შემოვიდა სხვა ფაქტორი და იცეკვა დათვირო, იცეკვა და ძალა. ანუ ორი მიმართულებით. შეგვიძლია ერთი კარგი, მეორე ცუდი. Всё, ეხლა დავამატოთ. როგორი უკვე გონებრივი ერში დავაკეთეთ თუ რა ზეგეთება, შემდეგ საუბრი. ეს არის ჩვენი Facebook გვერდი, ხო, ხო, თუ გაკითხები ახლა. სხვა თუ ჩავიტარებიათ ტესტე. კი, ყველგანაც ტესტი შეიძლება. ხო, ანტასორე უნდა გამჩნდეს, ხო, რა ხო? ჩვენი საკითხი არის, რომ ანუ მაგალითად ჯარჯა შავს, მაგრამ ძნოთ რა თქოს, თქოს, არიან ხომ? არა, ეგ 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 უკვე შეიძლება სწორი ერია. ჩვენ მაგას მე რომ მეკითხე რა შეიძლება შეგვიდეს, ჩვენ არ ვერასოს ვერ მიკითხე. და დაცარეთ, ანუ ჩვენ თვალი აღიქვამს იმას, რასაც ჩვენ არც ფიქრობთ, ანუ იმასაც იმას, რასაც ჩვენ არც კი ვიასწრებთ. ამიტომ ეგ მე ყველაზე მარტო, მაგრამ უი მართლა თავის რაღაცები არ ესეთი ეს უკვე პიარ კამპანიის წარუმატებლობა არის, რომ უი სეილი ყოფილა იქ, ანუ ეს უკვე შენი კომპანიისთვის გამარჯვებას. შენი კომპანიისთვის უკვე წაგება. კიდე დავაცოთ რუსულაზე? კი, ხო, სიმედია. რუსულად. ეხლა გვაქვს ემპირიული დადასტურება, ის ასეთ ფრი. მოკლედ, ჩვენ გსურს, რომ შევიკრიბოთ ვიდეოს და დაითვალო იმ პასების რაოდენობა. შეგიძლიათ ჩაიწერო თუ არ გაკლავი, რომ გარჩვენ არ პრობლემა. რომელსაც თეთრ მაისურიან და თეთრ შორტებიან ადამიანები ერთმანეთს მიაწვდნენ. თეთრ მაისურიან და შორტებიან. ხო. ანუ ერთი აკეთა. ჩვენ გვაქვს მარცხი. და ჩვენ გვაქვს მარჯვენა. არის. თეთრ. კარგი, ძალიან ხა. ასე ხო? ხო, ასე ვსაუბრობ. რამდენი პასი იყო? თეთრ მაისურიანი, თეთრ შორტი, ანუ თუნდაც მიეწოდოს. თეთრი, ანუ ფეგურიებს ყველა ამ შორტზე. ყველა, ანუ შორტზე თეთრი. მინიშეს არა. არ მე პირველად ვაგერებ თეთრ მაისურიანი ადამიანებმა. ანუ შორტეს ყველა. ამდენი პასი მისცეს ერთად. აუ, იცხვით გვირ, არა. უგინა თავიდან და ხო, აი, კი, 13. 13. კიდე რას და ვიდეოში? აი, კიდე რას და მოსწრებს. მე ვერ შევდებინე პირველი. ხო, ან კიდე რა რამე დაიჭირე ვიდეოში, საინტერესო შეფი ის. ხო. უკაი ძალიან დიდი კიდე რომ არ დავკარგოთ. ესე თქვა, კიდე დავკვირდი ვიდეოს. და შენს გამოგწო როგორც ყველა აბსოლუტურად დავადებ ეს პატარა დათვი რომელიც შეგვიდის. ხო, ახლა დავიწყოთ. აა, ახლა დავიწყოთ. არა, სანამ. ხო. მოკლედ, ამის პათოსი ის არის, რომ რასაც მივაწვით ჩვენ მოყვარულს გზავნილს, კარგად შეგვიდის იმას მიიღე. და თუ პირიქით ესე ჩაკარგულ გზავნილებში შეიძლება თავი მესიჯი დაგიყოს. კარგი, დავუმატებთ ჩვენს პრობლემს. მოკლედ, ეს ჩვენი სოციალური მედიის გვერდები არის, შეგიძლიათ დავიმეორებთ და ასე შემდეგ. ჩვენ რეალურად სემინარს მიზანი ხდება ზოგადად, რომ დავაცნოთ სოციალური მედიის ინსტრუმენტებს, დავინახოთ, რომელ პლატფორმას აქვს უფრო მეტი შესაძლებლობები საქართველოს პირობებში, რომელი რა პრინციპით უნდა გამოვიყენოთ, რომელი არ უნდა გამოვიყენოთ, რა შეცდომები უნდა დავუშვათ, ვის შეიძლება
მიუბაძოთ, როგორ უნდა მართოთ და ასე შემდეგ. ასევე ესე თქო დავგეგმოთ სოციალურ კამპანიას, პატარა ვორკშოპი გვექნებათ, როგორ შეიძლება რომ ესე თქო ეფექტური სოციალური კამპანია თემასაც ერთად დავარჩევით, რომ მიუწოდოთ ჩვენს ჩვენი კოვარდანც კომპანია გრასში დავიწყებს გრასის საკითხებს. ეს ჩვენი შეხვედრა კომპანია გრასში ეკუთვნება ეს თქო ბრეინსტორმინგი ჩვენი შემდგომი სოციალური კამპანიის ნახვის მიზნით. და ასევე ვისაუბრებთ იმ ტაქტიკებზე და ფორმებზე, რომელიც დროთა განმავლობაში დაიხვეწა და პატარა ესე თქო ეშმაკობებზე, რაც დაუშვა Facebook-ს, Twitter-ს, Instagram-ს და ასე შემდეგ. რაიმე კითხვა ხო არა? ძალიან ეს მინდა რომ ინტერაქტიული იყოს ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. გამიდა რომ მოსაწყენი და ჩემი მოგონებით იყოს ხოლმე. ჩატარებული და ამიტომაც მე კითხვაზე გადავალო არ ერთმანეთისთვისაო. თავი არის რომ უკაჟვარები საუბრები არ ხდება სწორედ ამის მოსულ. მომიგონოს მო დაფსებული მოყვეთ. ხო, ძირითადი პლატფორმები რას აქვს სოციალურ მედიაში? ჯერ ზოგადად სოციალური მედია, ონლაინ მედია რა შეიძლება ესე ვთქვათ. ორი ფაქტ არ აქვს თუ შორ მიხვა პირველად და გამოიგონა და მომორგალო და წერას მოსასწრებში ან თავი გზავნილი ეს არის. თავი არის რომ სოციალური მედია არის ახალი ბიზნეს გარემო, სადაც მომხმარებელსა და მიმწოდებელს შეუძლია დამოუკიდებლად ჩამოყალიბების გარეშე ეფექტურად საუბრო იყოს ჩართულობა მომხმარებლების მიმწოდებლის პროდუქტში და ასევე ქონდეს ის უსწრაფის მოლაპარაკებაში უკუგების ანუ ფიდბექების მიღების შესაძლებლობა. გარდა პირადი ესე თქვა ინტერესებიდან გამომდინარე, სოციალურ მედიას აქვს როგორც პერსონალურ კოლოსალური ბიზნეს წილი თემადებ სოფლიო ეკონომიკაში. საშუალო ადამიანი 15 ჯერ ამაც ამოწმებს საკუთარ ესე თქვა სოციალურ ქსელის პლატფორმებს თხიურად და და 15-დან 10 მაინც არის გამოაგებელი სკროლა. ვიზუალურად არ შედიხარ და შეახალ უბრალოდ სერფერი, რომელიც უამრავ ასე ვთქვათ მარკეტინგულ ქსელ, ეს უზარმაზარ მარკეტინგულ ქსელში ვარიუს და ანუ ფანაშეფდება, ფანაშეფდება. მაგრამ სოციალური პლატფორმების უკან გარდა ძალიან ძლიერი მარკეტოლოგები და ძალიან ძლიერი პროგრამისტები, რომლებიც ასე ვთქვათ ამგორებს საშუალებით და აღალიბებენ თქვენ ინტერესს. ცოტა ჩახარახვა ვაკავებით ამ ჩუბად. ამიტომ 1-20 შევარავ რაღაცას რომ ნახავ და ჩეკდოს. დაასეთ ისტორია გამოვიდეს. ბოლოდ რაიჩ ჩართოს კომპიუტერს, მანქანას, მანქანის ნაწილს. დიდი ამოტომი 20-მიანი შესვლაზე თქვენი სკროლის პროცესში რეკლამებიც დახვდება და იქნება ჩართა, იქნება იაფად მანქანა, იქნება იაფად მანქანის ნაწილი და ასე შემდეგ. სოციალური ქსელმა წლების განმავლობაში მოახდინა ადაპტირება ავტომატურად იმდოვებდე, რომ ის უკვე ასე ვთქვათ შენ ინტერესებს ები. სოციალური მედია, დღეს მარტო Facebook-ზე და რამდენიმე Twitter-ზე გვქენა საუბარი, რომ ფონდეს არ თავის დიდი პლატფორმა არის Google. და Google-ის შესახებ თქვენ არამხოლოდ ინტერესებს იწვის უკვე, არამედ ასე ვთქვათ predictions, ანუ ასე ვთქვათ შენ ფიქრის სამომავლო ესე ვთქვათ რაღაც მომენტებს სწორი how და მე უკვე რაც კი research-ია ოდესმე Google-ში ყველაფერს ესე ვთქვათ მათემატიკურად კრებს და how and what რაღაც ინტერესები შემდეგ უკვე ის რა ინტერესები შეიძლება ხოლოს თუ კი ადამიანი ხშირად ეძებს ინტერნეტში წიგნებს how შემდეგ დიდი ამოტებით ამოუგებს შეგეძლოთ ატესტოს შემდეგ თქვენ ინტერესები გამომდინარე how-ს წერე ამოუგებს აუცილებლად how to buy a book in a cheap way და რაღაც ისეთ ამბებს. ამიტომ ერთის მხრივ თუ კი ადრე იყვნენ მარკეტოლოგები, რომლებიც ფიზიკურად დადიოდნენ ბაზრებზე, ფიზიკურად დადიოდნენ საფუძვლო ბირჟებზე და აკვირდებოდნენ თუ რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა, რა სიხშირით იქნებოდა და ამის შემდეგ გეიმობდნენ კამპანიებს, დღეს ეს აღარ არის საჭირო. საკმარისია რომ ჰქონდეთ Google Analytics-ი ან სხვა ასეთ ინსტრუმენტები, რომ დაითვალოთ და განსაზღვროთ თქვენი მოხმარების გენური.
თუკი ახლა რაღაცა ჟურნალისტები ვარ ძირითადად, თუკი მე მაინტერესებს კიმ კარდაშიანის ერთი ადგილი გაიზარდა თუ შემცირდა, მე აუცილებლად ჩემს ნიუს ფიდზე მსგავს ინფორმაციებს ამოვიდეს, რომ აი ვიღაც გათხოვდა სელებრიტი, ვიღაც ესე ვთქვათ, ვიღაც აშოვდა პრესის სწორედ სამსახურად, ანუ მე არ მომიგდეს, თუმცა საერთაშორისო ურთიერთობებში რაღაც ჩინეთ, ჩინოკორეის ურთიერთობებში, რა. მე შესაძლოა, თუმცა ხარ ტვიტერი მედია და არც ერთი მედია არის დასახელებული ყველა სხვა თავისი სამიზნე ჯგუფი, შენ უკვე გაქვს ბაზა, რომ აი ამ სამიზნე ჯგუფს ფეისბუქში აინტერესებს ეს საკითხი, რა. და შემდეგ შეიძლება დადებ პოსტს. სწორედ მე გვექნება საუბარი, როგორ უნდა ვუთითოთ რა ხრიკები არსებობს. უნდა აიჩიოს სწორედ ის შენი სამიზნე ჯგუფი. ფეისბუქი და სხვა სოციალური ქსელები უბრალოდ გამოხშირა წაგების ალბათობა, რა. შენ თუ მე მაგ აი მაგალითად რა განსხვავება მესიჯების რეკლამასა და სოციალური რეკლამას შორის, რა. სოციალური რეკლამა მოდის შენთან მიზნობრივად. მე მართლა მაინტერესებს ის, რა. მე თუ გავს მართლა და მინდა სამურავი შეცვლა, თეგეთა რომ სოციალურ სფეროში თავაზობს 80%-იან მასაკლებას და იცის, რომ მე შეიძლება დამარტივოს კარგი. ეხლა ვულევი მომწერა რაღაცაზე, აი просто random channel და დიდი მეილი ბაზარ გავს და დიდი საფულო ბაზა, ეს არის არაფერი. იმიტომ რომ შეთავაში ვულევი ის ერთი თეთრი უნდა დაიხადა SMS-ში. ის ერთი თეთრი დაეკარგა. რამდენი ერთი თეთრი დაეკარგება, ხომ წარმოგიდგენია კიდე. კი, მაგალითად, ჩემ მეუბნას დიდის საბურავების შესაფერხება, მაგრამ ყავს მეუბნა, რომელსაც ასევე ჭირდება საბურავი, შეგვიძლია უთხრას. აქ ნახევარი თეთრი არის, მოკლედ წარმოგიდგენია, და თვითონ ამკიდებს იმ საბურავს. მოკლედ, ეს გასაგებია. ხო, ანუ ნახევარი კი, ბატონო. შეიძლება მე ყავს მე უკვე მაისტრის ეპილაციის შესახებ რაღაც ფასტაკება ბოტუსი და რაღაც ეგეთი და მაშინ მე უკვე არც ვსმენა ხო საერთოდ მე ალბათ ეს ტელეფონში არ ვიყავ ეს ექსპერტი არც კი გაგიცი ხო ვიდავი შვი მე მიგროვდება და მე საფორმიჟავს ერთხში ამიტომ ფეისბუქსა და სოციალურ ქსელმა ეს მომენტი არ დღეისათვის დაახლოებით 1.5 მილიარდი არის მომხმარებელთა რაოდენობა, რაც არის საფონდო ბიუჯეტზე ცოტა მეტი. ანუ ფეისბუქი გადააჭარბა ისე თქვა იმ ბაზარს, რომელიც აქამდე იწოდა ყველაზე მსხვილად. და უკვე ახსენეთ, რომ რამდენი აქვს ადამიანი ფეისბუქს. 20 მილიარდამდე ფოტო იქნება ინსტაგრამზე ყოველთვიურად. ეს არის ამის ალბათ რომის ბიბლიოთეკის და ვატიკანის ბიბლიოთეკის შემდეგ ყველაზე ფოტო მასალა ის ინსტაგრამში იმარება და ყველაზე კარგი რაც არის 2018 წელს ფეისბუქმა იყიდა ინსტაგრამი. ანუ ინსტაგრამი დღეს არის ფეისბუქის კუთვნილი. შესაბამისად ბაზარი ორჯერ გაზარდა და თქვენაც ეს ფეისბუქში დერტი გაქვს ფეისბუქზე ფუნქცია რომ გადახვიდეთ და ინსტაგრამზეც დავდოთ და შემდეგ თქვი როგორ შეიძლება ამ ორი პლატფორმის კომბინაციით კარგი მარკეტინგული სამყაროს შექმნა. აქ შეიძლება ტვიტერს რამდენი იყები თქვი ტვიტერს. მე მოგცო მაგრამ მაგრამ ცენტრში ხო ტვიტერი ცოტა სპეციფიკური ჟურნალისტებს თუ იგებდება საშუალებას რაღაც მედია და კომპანიის PR მენეჯერი ან სოციალური მიქსერების მენეჯერი გახდეთ, ესეც აუცილებელია, რადგან აქ არის ძირითადად ინფლუენსერები მოხმარებული. არ მხოლოდ უცხოელებმა, არამედ გახდებული სოციალური ხშირად აღწევენ ინფლუენსერულ მასას. ეს არის ძალიან შეზღუდული კომუნიკაციის არხი, პერსონალური სიმბოლოს გამოყენება. თითოეულ პლატფორმაზე შემდეგ უკვე დაწყებული ქვეყნება საუბარი. რამიზნე შეგვიძლია სოციალური მედიის გამოყენება არის უამრავი და გააჩნია რა სახის კომპანიაში ვარ. ეს არის ესე ვთქვათ იდეაში მე ჩემს ორგანიზაციის მოხდე და ეს არის ონლაინ დეტოპის ჩამოყალიბება. ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანიზაციისთვის არის რაღაც ტიპის სახე მას ქონდეს. ონლაინ დეტოპა რაღაცა ჩამოყალიბება შემდეგ არის.
რომ ჩვენ როდესაც ჩვენ მოყარული შემოდის ჩვენს Facebook გვერდზე, იქ არეოდება კი გარაშენის ერთ აქტს. მაგრამ ის რომ იქ დახვდება ან ესე ვთქვა რაიმე ტიპის განცხადება, ან რაიმე ტიპის პოლიტიკის დოკუმენტი, შეფასება, ინტერვიუ, ანუ გრასმა საკუთარი იდენტობა 2015 წლიდან დღემდე ონლაინ სივრცეში ჩამოყალიბა ისე, რომ ის არის სერიოზული პროექტი ორგანიზაცია, რომლის Facebook გვერდის შემოსვლის შემთხვევაში თქვენ დაიგებთ ინფორმაციას სხვა რაკურსზე. აბასები გადაცემის ტექსტი სხვადასხვა Facebook გვერდს და სხვადასხვა კომპანიას საკუთარი იდენტობა აქვს. შევადაროთ მაგალითად, ალბათ ყველა ვიცით, ყავე. ყავეს სოციალური მარკა. ყავეა, კინო აფიშა, რუსთავი და ამირანი ერთი და იგივე სახელს აკეთებს. მათ ყავთ ერთი და იგივე მომხმარებელი, მე და თქვენ, რომელიც სულს შევიძლებთ ბილეთი და უბრალოდ ფილმს. მაგრამ ყავეა საკუთარი სოციალური და ონლაინ იდენტობა ჩამოყალიბდა შემდეგად. მე რომ ყავეს Facebook გვერდზე შევდივარ, მე აუცილებლად უკვე კი არ ფიქრობ, რომ დავეუფლებ აუცილებლად მინდა მივიღო კინო აფიშასთან დაკავშირებით სარკასტული და შარჟული აფიში. აი ვარ მეტეიმონი ჩინელებში, ესეთი აფიშა ქონდა, რომ მეტეიმონი ჩინელის დიდი კედელი იყო ძალიან ფილმი, მაგრამ როგორც ყავეას გვერდზე აფიშებდა მეტეიმონი ჩინელებში. ანუ სხვა და სხვა ისეთქო ქართულ რეალობაზე მოდებული ტექსტური ანალიზი შეიძლება კარგი ვიზუალიზაციი აქვთ დამუშავებული. აი შევდივარ ახლა რუსთაველის გვერდზე და ვხედავ რას. ხომ რუსთაველის მარკეტინგის სამსახური ცდილობს არასაკუთარი ონლაინ იდენტობის ჩამოყალიბებას, არამედ მიბაძვას. ეს ყოველთვის არ არის ცუდი. მიბაძველობა არის ჩემი. და კარს უნდა მიბაძვას, ცუდი არ უნდა მიიღო, რომ ძალიან ქრისტიანულ დოგმა არის. სამი. როდესაც შენ ცუდად ბრძავ, ეს უარესი არის, მოჭობია, რომ არ მიბაძვას. და მაგრამ რუსთაველის შევდივარ, ვიცი რომ ეს ფილმი მაქვს სადღაც დანახე რომელიმე ანუში და შეიძლება რუსთაველშიც იყოს და უბრალოდ ნახავრო როგორც IMDb-ზე არის აღწერა ფილმის დაახლოებით იგივე აღწერას ნახავთ რუსთაველსა და IMDb-ს გვერდზე. მაგრამ ეს ის ფაქტი სოციალური და ონლაინ იდენტობა. მეორე მიზანი რაც შეიძლება სოციალურ მედია გამოიყენოს არის ჩვენი პროექტის შესახებ მონაცემთა შეგროვის საშუალება, რაც უკვე ვახსენეთ. ჩვენ ესე ვთქვა გრასის Facebook გვერდზე ხშირად ვაკეთებ შეხვედრებს ამოწევთ თუ რა ტიპის მოყვარული შემოდის ჩვენ არ ყავს 18 მოყვარული და არ ყავს 85-90 წელს ზემო მოყვარული და ჩვენ ესე ვთქვა მონაცემები სულ არის ამ სამიზნე ჩვენში. მესამე მიზანი არის კომიზება და გეგმა, რომ საქართველოში სამსხვრო ცუდად გამოიყენა. უხეშად რომ ვთქვა, თვითონ ახალებაზე ივილს აკეთებს ზოგი Facebook გვერდი და ზოგი კომპანია. ეს არ არის სწორი. და მუდამ პოლიზირო დაგეგმის პროცესში Facebook-ი არ არის ხოლმე წარმატების გარანტი. რას გულისხმობ? თუ კი მაგალითად გვიდა მაგას პრეზენტაცია, დავაბეთ CV-ის, სტატიის და ასე შემდეგ, და როდესაც ამას ვდებ Facebook-ში რაც 10000 ადამიანს აქვს, 10000 ადამიანს აქვს დალაიქებული, შეიძლება ესე ვთქვა და აცხადებ იმას, რომ შენ პრეზენტაცია ფეგეზე გიდია, რა ვიცი, კინოდული, ვიცი არის სამ და არის და. მაგრამ თუ კი ამბობთო აი კინოთეატრში პოლიციაში მონაწილეობს ექნება ორლარიანი ფასტატება ბილეთზე ან განიღებელ მონაწილეობას გათამაშებაში ან ასე შემდეგ. ეს კიდევ შესაძლებელია. ანუ დიდი ესე ვთქვათ აუდიენციის შეგროვება Facebook-ით არის შესაძლებელი. მე მომავალი პოლიციას ვინახავს, მათ შორის სახელმწიფო უწყებების მიერ დაორგანიზებული სასი აღხედა. თუმცა არ არის ეფექტური ვიდეოიდან არ იცი მიმო, არის გოვინი და ინტერესი რომ მაწერია კაცამისის როგორ გადაწყვეტს მოსვლას. ეს არის უშუალო სამიზნე ჯგუფთან პირდაპირ ურთიერთობის საშუალება და ასე ვთქვათ გაადამიანურება თქვენი სახეობის.
ახალი კავშირებისა და პარტნიორთა კავშირის შესაძლებლად ორი ნეტვორკინგი არის, რომ ახალი მომხმარებლები და თანამონაწილეები საქმეში კაი გაიზარდონ. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა გახსოვდეს არის რეპუტაცია და ამაზე კიდევ ასე გავაკეთე კავშირს. ხო. როგორ შეიძლება სოციალური მედიის გამოყენება წარმატებული იარისთვის? მოდი ამის შემდეგ დავუბრუნოთ, იმიტომ რომ თემოთვა შემდეგ გვიჭირდება და კარგად coffee break-ის შემდეგ კარგად აფსოთ. ეს არის Facebook-ის ქცევის კოდექსი. ეს ქცევის კოდექსი რეფერენსი ამ დამოკიდებულებას ამიტომ შეიძლება დავაპატენო. როგორ არ უნდა მოიცეთ Facebook-ში? ოღონდ ჩვენ ვსაუბრობთ არა პირადგვერდზე, არამედ Facebook-ში. პირადგვერდზე როგორც კიდევ ისე მოდის. პირველი გაუთავს და ალბათ ხელს მომდიხობთ ფრენდი მესვი, ვულკანიზაცია, ჯობი და ასე შემდეგ. არ გადმოვიყენოთ და ეს ესე ვთქვათ, ლიტონის სიტყვები არ არის, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ მედია საშუალებასაც კი ქონდათ თავის დროზე მსგავსი ტიპის პროფილი, აი ნიუ პოსტს ვთქვათ. ნიუ პოსტს ქონდა გვერდი ირანის პროფილის ფანვარი, სადაც პავლეს ვარ, ფრენდებს ვიმაღებთ და ასე შემდეგ, სადაც დებდა ნიუსებს და მერე Facebook-მა რომ ნახა რა ტიპის აქტივობა ქონდა ამ ეკაუნტს სოციალურ ქსელში, ცოტა ამ ბარბარიზმების გამოყენება მიეცეს რა, იმიტომ რომ სადაც ქართულად გადათვალილი დიდდება. ეკაუნტს ისე თავის პირადი გვერდზე და გადააკეთა ფეიჯი. ნიუპოსტ თავიდან დღეს რაც არის 100,000 ლაიკი რომ აქვს, თავიდან იყო ესე ტიპის გვერდი, რაც არ არის სო. აი მაგალითად ჩემ შემთხვევაში გუშინ მეძებდი სპეციალურად თუ მყავდა ესეთი ფრენდი ქვეშ და აღმოაჩინე თანაცემ რთული საცარგო იბერი. ანუ აი გარდა იმისა რომ პირადი გვერდის ტიპის პროფილი აქვს, ყველა განაჩენი სხვა შეცდომაც დაუშვა, იმიტომ რომ ამიტომ ლათინში ინგლისურად დაწერა, ანუ ამაზე სხვა განხილვის სადაა. მოკლედ ამაზე ხართებით, რომ თუკი ვიდეოთ ისეთ მედიაში, ვიდეოთ ისეთ ორგანიზაციებში, სადაც არ არის ჯერ Facebook-ის გვერდი, ან სხვა ნებისმიერ სოციალურ პლატფორმის გვერდი, არ ვიკენებთ პირადი გვერდის ტიპის პროფილს. გარდა ამისა, აუცილებელი არის, რომ თქვენი პირადი აკაუნტი და Page-ის აკაუნტი ერთმანეთთან განსხვავდება. მეც ბევრჯერ გამახვილა, ეს ბევრჯერ გამახვილა, რომ შემთხვევით ჩემს Page-ზე ჩემი პირადი პოსტი დავიდეს. ძალიან, ამჟამად ხო არ გაქვს და ფაქტ-ჩეკინგზე შემთხვევით დავდე, რომ ვიღაცა ნომერი ხო არ გაქვს და კითხვის ნიშანი და მან მოახერხა რომ ამილე წაში წამიშალა, რომ არ დარჩენილიყო timeline-ზე. ესეთი არის ძალიან ბევრი. ძალიან ისე ვთქვათ და ამიტომ სოციალური ქსელის მართვა უნდა იყოს 1 2 3 4 5 ადამიანის. ო, ჩეკარავდი ვიდეოს სამყარო. აი, ესეთი შეცდომები რომ თავიდან ავიღოთ, რაც არის ძალიან მარტო, ძალიან ბევრი Page-ში შეიძლება შეცდომას, იმიტომ რომ შეიძლება მომიტია რა ხარ მომიდა რომ ტელეფონი და უცებ აგრი პროცესები და აღმოჩნდა რომ იორ პოსტინგ ეს ბაც. სხვა. ან კომენტარი ეს რომ გისვამე და კიდე შემოსიცოცხლე და უცებ არის Facebook გვერდის კომენტარი. შემდეგ Facebook გვერდის პროფილს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ზოგადად როგორ გამოიყურება ვიზუალურად. როგორც ადამიანების შემთხვევაში რა ვაცვია და როგორ ვაცვია სხვადასხვა გარემოში, იმას ვაცვით რა არა, უცხო ადამიანები ერთმანეთს როცა უყურებენ, პირველი აფასებენ მის გარემოს, ან სულიერებას და რაღაც ერთი ნახვით შეყარებას, ნული გარემოს აღწევს. იგია ამბავის და ამ კუთხით მნიშვნელოვანია Facebook-იც გამოიყურებოდეს ლამაზად. გვერდის პროფილის ფოტო ხას უნდა უსვამდეს ბრენდის ძირითად მახასიათებელს და არა ის რაც მოგწონს. აი ეს არის ეს თემატური ფოტოგრაფია. როგორც ამ პროფილის ფოტო ეს რაც აგებული ამ most kali არის, როდესაც პირში უდევს ბრილიანტი. ან ეს იგივე ტიპი შეიძლება იყოს მაგალითად აი ბიუროვი მაღაზიის პროფილის ფოტო ან
კიდე რა ვიცი ფოლიის ფოტო ან პომადის ფოტო ან რა ვიცი რაღაც მაკიაჟის ფოტო ან მაკიაჟის კომპანია არ ეს ეს არაძლევს მოხარებას როცა შეგვიდის რომ რა ან მე რაღაც კვირი ვთქვიო და რაღაც იქ ბრილიანტს ჩამოდება ბიშა რა ესეთი ანუ არაფერს არ გაქვს რა ანუ ჯობია თუ რაიმე გაბეჭეზე მაგალითად ეს ქალაქზე უკვე ის ხოლმე ლოგო ვაიცი ხო ესე იგი პროფილის ფოტოებსაც აქვს თავისი მნიშვნელობა როდესაც ფერავს აქტიურად დაიწყებს გამოყენებას უბრალოდ ასო პიქსელები ერთიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ანალოგოს გაწერილი ანალოგოს დაფიქსელებული ანალოგოს ბუნდოვანი და ასე შემდეგ ანუ მე რაღაცა არ უნდა ასე ვთქვა გადამატალიოს ყველაზე როდესაც შენს Facebook გვერდზე შემოვიდა თუ კი არის ესე გარკვეული ჩარჩო Facebook გვერდის ფოტოს რა იმ ჩაჩოში არა ფოტო კიდე ეს უკვე ჩემს არასერიოზული არის და ამ გვერდზე მე ესე ფოტო ამართლი ამან ესა ეს არის მაგალითად cover ფოტო ერთ-ერთი იგივე კლინიკა გიგი სამ წარმოიდგინე ეს არის ხო არა უნდა შევარჩიოთ რომ ამ ინფორმაციული ქუდის ფოტო წარმოიდგინე რომ ადამიანის სურსა სტომატოლოგთან და შეიძლება შეიძლება სამი ესეთი ფოტო და აწერია პროტეზირებამდე აი ესეთი ჩვენს აღარ ახერხებს ის აღარ შეგიწყდეთ გადა აი ესეთი ტიპის მასალას კიდევ გული გული დავიწყე ესეთი აღარ იმიტომ რომ თავის ფოტო აი შუბზე რა გაწერია ხო ჩვენ რომ გეუბნებია ხო ყველას ვიცით ეს გავაკეთე შუბზე აწერია რაც არის ხალხში რაც არის აი თავის ფოტოზე უნდა იყოს შენი შუბლი თუ რა შუბლი არის მარტო თავში და უნდა იყოს აი ძალიან გაკეთება ინფორმაცია ამას ვაკეთებ იმას ვაკეთებ და ვიზუალურად დაგვაწერი და არა მაგარი ადამიანის ფოტოს ალბათ გადააფიქრებს ადამიანს საერთოდ სტომატოლოგთან წასვლას. აქ ფოტო დამოვისმა ეს არის კონტაქტ ბატონი CTA ფილაკი რომელიც ის ვთქვათ ემოდება პეიჯის მარჯვენა მხარეს და შეიძლება იყოს ან დაგიეპოთ ან თქვენ მეგვერდზე გადავიდეს მოხმარებელი ან პირადში მოგწერა და ასე შემდეგ. აუცილებელი არის about ნაწილი რატომ არის აუცილებელი შეიძლება ბევრს ეზარება რა შეიძლება ორგანიზაციის დიზაინი მისია მიღწევები და ასე შემდეგ მაგრამ ეს ავტომატურად ჩნდება სოციალური სერვის ალგორითმში ანუ შეიძლება დავშვათ ფუნქცია რომელიც მოძებნის იმ ტიპის ინფორმაციას აი აგარ ორგანიზაციები მომუშავე ტიპულ ცენსორებს და თუ კი შეიძლება Facebook-ში აღწერაში იწერება შენ ორგანიზაცია მუშაობს ტიპულ ცენსორებზე მას ამ ვერც დიდი ამბობით ამოუგდებს როდესაც ის აზერო სისტემაში წავა. ასევე მიწერე, როგორც ესე ვთქვა, ეს უნდა იყოს საკმაოდ და რეალობასთან ახლოს და უნდა იყოს აპოკალიპტური, რომ აი კონფლიქტებს მოაგვარებ და აი სიტუაციები არ დაეხოს. ხო. რა შეიძლება პოსტებს უკვე გადავიდეთ ძალიან კიდევ ამავე ეს არის Facebook-ზე დაყოფა. ყველა ტიპის ვებგვერდი და page-ი შეგვიძლია პოსტების კუთხე. ზოგიერთი იჩენს მაგათ ვებგვერდის კავშირის ტექსტების ვიცებს. მოკლედ თანამედროვე ეტაპზე ყველა შეჯერდით იმაზე, რომ ადამიანებს ეზარება კითხვა. ეს არის მარტივი აქცია და აუ თუ კითხოთ ალბათ იყოს რომანებს და რაღაც კოლოფიუმისთვის ეზადები და გაფისთვის ეზადები და აუ თავისუფალ დროს გასაკეთე ანუ 100 ადამიანიდან 90-95 წლებში გვეთქვა რომ კითხოთ იმიტომ რომ სხვა ასე ვთქვათ გასაკავებელი საქმე არ იყო ძალიან კარგია რომ კითხოთ ვარ დღეს ასე ვთქვათ ყველანი ვარ ადამიანზე ყველას ვიცავს ძალიან ბევრი შრომა ყველას ძალიან დიდი ინფორმაციის გადახარშვა ვიწყებს ყოველ ტრიპით. ერთი ტაიმლაინის ჩამოსხობა შეიძლება უკვე ხდის, ან ვირაცა მოკლეს, ვიღაცა დაიჭირეს, ვიღაცა აწამეს, ვიღაცა ოსკარი აიღო, ვიღაცა თამაში მოიგო, ან უამრავი ინფორმაცია ჯერ ისედაც ყოველ ტრიპით. კიდევ ესე თქვა რა უზამაზრე პოსტების კითხვა არის წარმოვიდგინოთ თურქ და არა რომელი. ამიტომ ინფორმაცია მოყვარდეს უნდა მოწოდოთ ლაკოვი. და დათვის შემთხვევაშიც უნდა გამოთქვას თუ
რა გვიდა რომ გაიგოს რა. ანუ ისტორიის მოყოლა ფეისბუქში ხანდახან კარგია. აი ვიღაცა კარი დათო დიდი გაზრდა და ისტორიის მეორე ვიცი რომ აი გამოცდილება და ბოლომდე ჩავყრი და ვიღაცა და აი იუმორისტები მაგალითად პოლიტიკოსები როგორც რაღაც თავიანთ ხელოს აყალიბებენ და რაღაც დღის წესის თავაზობენ ან სამოქმედო გეგმას, აი ევროკავშირის დიდი ტექსტები მაინტერესებს, იმიტომ რომ მეთემატოლა შეფასი ამასთან არის დაკავშირებული. და ანუ სხვადასხვა კორელაციიდან ზოგჯერ დიდ ტექსტებს ვკითხულ, მაგრამ აი see more რომ აწერია უკვე, ეს ხო აი ის არის ძალიან ფერ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია სმარტფონი გვაქვს და დაჭერა ზოგ უფრო მარტივია ეს და აცდა იყოს შეიძლება შენ სიმოში და ჩადებული ყველაზე მნიშვნელოვანი საფრთხეა შეიძლება მოყვარო შეიძლება ერთ-ერთი კარგი кейსი იყო Microsoft-მა როდესაც გამოუშვა Windows 10 და მოდი გულზე დავკითხები და terms and conditions ვინმე თუ გოგო დაგეთ რასაც ექსელს აჭერ არა აი მაგალითად აი რაღაცა რომ რეგისტრირდება და terms and conditions რო არის არა, ვაფშე ვარიქით, თანხას, აი რაღაც subscription-ს ვაკეთე, რაღაც გამოიწვია. არა, Windows-ს ვაკეთე, ეს Microsoft-ს ვაკეთე, ესეთი ამბავი რომ terms and conditions-ის ბოლო და მეორე პუნქტში ეწერა, რომ თუ კი ამ კოდს გამოვიგზავნით, რაც ამ კოდში არის, თქვენ უნდა გვახდეს კლავშიც. და 1000 кейსიდან 2-მდე იყო კოდის კლავში. ხო. ანუ შეიძლება რომ დიდ ტექსტებში ვიცით რომ რაღაცა დაბლაბა რაღაცები წერია უკვე და მეზარება აღზე ფიქრი. ანუ მე რომ ახლა აქვს დრო, ო terms and conditions-ები და დიდ ტექსტები წავიდა. არ და აუცილებელია, იმიტომ რომ Microsoft-ს აი ماشي თავი ზამთრ ჩადო ტექსტის ბოლში. და ორი ესე და ბაზოხისტი აღმოჩნდა, ხო? ის უფრო გრიგო ეს ფლაშ. ამიტომ ლაკონურობა და სიმართლე ელემენტოში, როცა ჟურნალისტები იქნებით და რაღაცა დავშოთ რეპორტიორები გახდებით ან სამყაროები და ასე შემდეგ და შემდეგ გამიხსენებთ ეს და რაღაცები ჩავწერთ ხოლმე. რაციონალის ლაპარაკით რაღაც მულტიკულტურალიზმის გავლენა სოციო-ეკონომიკურ რაღაცებზე და აი უცხო საკითხი ეს არ გამოიყენოთ ამასაც. რაცა გლეხიკაცის ენაზე უნდა ვთქვათ რა საკითხია. ხვალ ინტრიგებით დოკუმენტის გასახლებას სადაც წერია თუ როგორ უნდა იყოს ჩვენი საუბრო გერმანულ კავშირში გაწერილი. ეს თუ შეცვალეთ ისო. ხოლო ჩვენი გრიგებით რომ გამიგვიყოთ წინაპირობრივი თეორიული ჩარჩოსი, რითაც ჩვენ შეგვიძლია სტრუქტურულად და მულტიკომპლექსურად ჩამოვაყალიბოთ ევროკავშირში გაწერილების შესაძლებელი საუბრო გეგმა. აი ეს არის. რატომ მარტივი ბლეკბერი როცა. ხო, არასოდეს გამოიჭერა ბათილი შიფტი, თორსა აქსიომა, ხელი მოიჭერეთ, იგი მოიჭერეთ, ტელეფონი გადახეთ. რაც სასწაული ინფორმაცია თუ არ გაქვთ, აი დები ხალხ მიშოდა და რაღაცები და ორგანიზაცია მეკურება, მას შეიძლება დაწერა. და ამ შემთხვევაში შეიძლება დაწერა არის სადო ბაზაზე. მოხრობთა უმრავლესობა Facebook-ში ასე ვთქვათ, ინფორმაცია ძირითადად პირველს ფოტოებს. აი მაგალითად ონჩის შემთხვევაში. აქ არ აქვს მაგალითად ადამიანებს სტატიზე. ამ სტატიზე ადამიანებს. ონჩი მაგალითად აქვს ნიუსი. და დღეს პრემიერი შევდა ამ ადამიანს და განიხილეს ეს. ეს არის ფოტოზე რა. მაგრამ ეს ორი მიმართულება როგორ თავის შემთხვევაში. ერთი რომ მე უკვე ინფორმაციას მივიღებ და აღარ გადავდივარ LinkedIn-ზე დავაკითხოთ სტატიას. და მეორე კარგი შემთხვევაა ის არის ინფორმაციას მივიღებ და LinkedIn-ში შეასრულო თავის ეს რა. მიზანი და engagement-ი გაზარდა ის რომ გადავაზიარე ამ წეს ამ ფოტოზე შესაძლებელია ვიღაც ამ შეგვიძლია ფოტოები გამოვიყენოთ და ეს არის რაღაცა შუქსო თემი და Facebook გვერდი და რაღაცული ფოტო. რას უნდა ეს ფოტო და ეს გარჩევა რა. ფოტოზე ტექსტები დადეთ ფოტოზე უფრო მეტი ან რაღაც ისე რა ახლაზე უფრო მეტი. აზრია ასე ტექსტი დაწერეთ ისე ისე ფოტოზე უნდა იყოს მაქსიმუმ 7-8 სიტყვა. და უნდა იყოს ვიზუალური დაფუძნება და ხვალ ისავით მე როგორც ვიცი ამ ვიზუალიზაციას თუ როგორია ინფორმაციის ვიზუალიზაცია ეფექტურად და რა მექანიზმები უნდა გამოიყენოთ სადა შეხედე დიაფრაგმა გააკეთოთ ვიზუალიზაცია და ასე შემდეგ. ფოტო უნდა იყოს გარჩევა.
როგორც წესი, თუ ხუთჯერ ახლობს ადამიანს Facebook-ს და social media-ს ფეში, 40-ჯერ მეტ ყურადღებას აქცევს ფოტო მასალას და ვიდეო მასალას, ანუ ტექსტს, მაინდამაინც ყურადღებას არ აქცევს. მაგრამ ტექსტი როგორც გარჩევა. ეს არის ორიგინალი, ჩემი დაპატარებული ტექსტი არ არის, Facebook-დან ამოღებული, ეს არის სტატიის სკრინი, რომელსაც თემიდან დადო და თემიდან ამით რაღაც თავისი მიღწევა აქვს. ძალიან სწორ მომენტობები გაგუშავს. წაკითხვა ფიზიკურად ვერ შევძლებდი, თუ რაიმე არ გამოწევდი ამ ფოტოშოპში არ შევიტანდი, რაღაც ორიგინალში არ დავაბრუნებდი და ასე შემდეგ. არ მიწერდი თემიდან და მოგიწევი რა წერია ფოტოზე. მეორე, ამ ისეთი ტიპის ინფორმაციები არ გასაძლევს მოყვარულს რა. ეგოიზმს Facebook-ში უნდა მოვიშო. თუ პირად გვერდზე შეგვიზია დავდოთ აქედან ფოტოები ჩვენ შესახებ და მოკლედ რომ აი ამას ვკითხულობ, ეხლა ამას უყურებ, დასმით შეგამოვიდა, ძალიან ხალხა რომ მინახავ, ყველა სხვა ეცნობს და ვერც ეკლებათ რომ რამე წიგს ვანდიჩე და შეიძლება საფრანგ წაგიკითხვის იქ როგორც პირჩვე, მაგრამ სულ სხვა ჩვენი ინტერაქცია გავსაზრდა ჩვენს სპეშალში. დასალოდი არაფერი არ არის, როგორც ადრე ვაკეთე, თუ ადრე ჩაის და ავასთან ერთად ფიქრობდით, რა წიგი შეიძლება წაგიკითხა. ერთად ერთად სოციალურში უზიარეთ და გამოწვევები მოახდინოთ რაღაც. ცალი წიგი როგორც წაგიკითხა. აი 189-ს რო კითხო, მეცალი წიგი წაგიკითხული გახდა, რომ აი ზოგი იმარა ანოტაცია და დასვა. ასე თქოში, სამი. ჩვენ თება და ქებას თუ რაღაც მართა ესეთ სერიოზულ საფრთხეზე არ მოს, აი გრასეც ვერიდებით ხოლმე. თუ მაგ პროექტს ვიწერთ, ვაშლავთ აი ამის დაფინანსებით და კრედიტს ვაძლევთ მას რა. ჩვენ თავს ისე თქვა მოფარებითა და თვალში არ წარმოაქვს ისე რომ აი ჩვენ ეს თემი ვარ დავაწერეთ. ფონდი რეალიზაციების ხარდაჭერი ჩვენ შევძლეთ ამ პროექტის ახორციელებით. ამ თავარი ავტორია ფონდი რეალიზაციების საქართველოს. ჩვენ შევსრულებთ. და ასე შევდა. თემიდან რაღაცა იურიდიული მოსახლეობის დაგვარი რაღაც არ უნდა და ამ ქალის რაღაც სამუშაო პროცესი არის აღწერი Facebook-ში. იგივის მაგინაზე. ეს ხელოვნური ფოტო არის. ეს ხوارმშავ. ის ხوارმშავ. ასე განცერ ფეის მოფარებში იწევს გარიზიანებს რა და დაცინს. კიდევ რაღაც მე დავუდებ თითოეულზე თუ რაღაც მეკითხოთ შეიძლება. ინფორმაციის გასაზრდამდე, ასე გათავსებამდე აუცილებელია რომ განსაზღვროთ დრო. თუ როდის უნდა დავდოთ ჩვენი პოსტი. გამი სამსადაზე ვიცით რა. რა არის მარტივი ხანდახან ინსტაბილია 900-ზე, მაგრამ მე ვიცი რომ 900 კურიერში უყურებს ეს ადამიანები რეკლამის დროს ჩატარებ Facebook-ს და რაღაცა სამყაროში. მაგრამ თუ კი რაღაც ხარ ბავშთა ბანკის რაღაცა დირექტორი და რაღაც კომპანია, მაშინ თავის პოტენციალზე ფოკუსია უნდა დადოთ, იმიტომ რომ მოუსწრი მშობლებსა და ბავშვებს ზიანი. ამიტომაც და ასე შეიძლება სადავიანი რა საკეთებია ჩვენი ძირითადი მოყვარულები აქ ყველაფერი უნდა განსაზღვროთ. ლაჩის დრო როდისაა, coffee break-ის დრო როდისაა, სამსახური და სამხრამდე რამდენი დრო ჭირდებათ, რომ ვივიდეთ 600-ზე პოსტი არ უნდა მოვიდეთ, სამსახური და coffee გამოდის და შვიდი სამხრამდე საფრთხე სამსახურში არიან და ასე შემდეგ. ანუ ეხლა ამას ყველაფერს ისე ვერ გააკეთებ რა. შენს ცხოვრება გაქვს და ის ასევე შენს ასე ვთქვათ, იმდა ის საკითხი რაც ეხალისე. ამიტომ აქვს schedule the post, ყველაზე კარგი. თუ რაიმე წავსვე ინფორმაცია აქვს დასადები, შეგიძლიათ პირველ საათზე დავდეთ პოსტი, რომელიც Facebook-ზე გამოჩნდება 7 საათზე, 8 საათზე, 9 საათზე. მეორე არის სიხშე, რაც უნდა იყოს პოსტებს. თუ კი კვირაში ერთ პოსტს დებთ, მე მეტი კარგი ჩატარო და არა თუ კი დღეში 8000 და 800 და 80 პოსტს დებთ და არჩევდები და შოპში ხარ და ინტერნეტის წერის ხარ. ესეც ჩვენ მოყვარულებს გაგარბიეთ რა, იმიტომ რომ ეს კრაში ამოვიდა ამდენი რაღაცა, მაგრამ რომ დააკვირდით ნიუს აგენტებს, ნებისმიერ, აი 300,000 ლაიკიც როა, ხო? თითო რო პოსტს თუ ექნება 10 ლაიკი ან 10 კომენტარი ან 10 შეარი რა. მაგრამ ერთი რომ დადო, ანუ 4 რომ დადო ფრეში, თითოეულზე 500 გადაზიანება მაინც ექნება თუ არ დაარეკავებენ მაინც რა. ამიტომ ესეც უნდა გამოყენოთ. იგივე ჩეკა, ანუ ეს დავდოთ და იგივე ჩეკა, რომელიც არის სეიჯი, ამ პროგრამაზე და იქნება ამ პროგრამაზე. მე საერთოდ კიდევ დავდო.
აუცილებელი არის აუდიტორიის შეჭრა აქ და ყველა პოსტ აქვს ესეთი სამიზნე თარგეტი, რომელიც ცოტა უნდა გამოიკეთო. თუ კი მაგალითად ნიუსი ეხება იმას, რომ თბილისში ცხოვრება უკვე აუტანელი არის და ამდენი შემდგომი და ეს ხელშია და ასე შემდეგ, გოში ეს არაც აინტერესებს. ამიტომ აუდიტორია მოიყვეს თბილისის ლაცხოვრება. თუ კი სამთავროზე ჭრიან ამ ხეებს და სამთავროები ამჯამდით და ვაკელებს არის თბილისიდან გამოდიოდა ყოველ თბილის, ეს ინფორმაცია უნდა იყოს ვაკეზე და სამთავროზე ძირითადად დაუსტო. მაგრამ თუ კი ვაწარებთ ტრეინინგს, სადაც შეგვიძლია რომ აი ვაფინანსე ბათუმი და ჩავცულ კლასებს, ეს იქნება საქართველოს. ძალიან მარტივია რა, რუკოში რომ ყვირით, მიმართულებას ვაძებ რუკოს, საერთოდ რომ ხო. შემიძლია ვთქვა ეს იდეა შეგვიძლია რომელიც პერიოდი. თუ კი მიშოვათ პოსტიმოს, მაგრამ თქო აი ჩვენ შემთხვევაში ტრეინინგი. რა გვაქვს ამფრიალი მოვადა რომ აი ტრეინინგის ხალხი. აგონ თქვენ ვიდეოს უნდა უყურო ჩვენ თვითონ და უნდა გავაკეთოთ. ხოიცება. დარწმუნებული ვარ და უცნობს მე. აი ეს ძალიან მომდა რომ წერა რომ მომც მოვა რა ძალიან. აი თუ კი რაიმე ისე თქვა მიშოვანი საქმეები გვაქვს ჩვენ მოყარებისთვის ეს პოსტი შეიძლება რამდენიმე დღის ამში დადო, მაგრამ ამავ დროულად უნდა გავითვალის ის ფაქტი, რომ სხვა პოსტები იჭრება. თუ არ მოგწონს, რომ ის ამბიციური გვაქვს ეს პოსტი და ხანდახან მოიწონს. მეორე ის რომ ას ფეისბუქი და სოციალური მედიაზე ეს არის მუდმივი კომუნიკაცია ეს მოყარებით. აუცილებლად უნდა გვახდინოთ რეაგირება კომენტარებზე და რეაქციებზე. თუ კი არავინ დაგიწერთ, ეხლა უფრო გამარჯვებით. თუ კი პოსტზე დაგიწერთ გამრაზებულს, სხვაც შეიძლება პირადში მიწეროთ, თუ რითახავთ უკავშირდება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში როგორიცო კომპანიებს და მარკეტინგულ სამსახურებს. თუ კი ადამიანები რაღაც დაოცებას აუცილებლად გამარჯვებული, ეს ისოს ფერმა პროდუქტმა ძალიან მაინტერესებს და შეიძლება ჩავლინდოთ, თუ აი ეხლა ეს შემოთავაზებულ გვაქვს. თუ კი დაგცინოთ და დაგიწერა, ესე იგი დავიწყოთ ეს თავი, იმიტომ რომ არ აქტიურია პასიურია თქვენთან დაკავშირებით. რომელი უფრო კომერციულია, ასეთ კომპანიებში ხოლმე ყველაზე როგორც ამას აქვს. აი, მაგაზე მივიღეთ ასე ის. ხო. და ჯერიაგირებაზე ვიყოლაკებთ და მეორე მაგას დიმას. და აუცილებელი არის კიდევ დამლაიქებლები, უბრალოდ არიან თქვენი პოტენციური მყიდველები. ნიუსი იქნება ეს შეკვლა მანქანის ბაზაში, რა არ აქვს დიდი მნიშვნელობა. უბრალოდ თქვენი ძირითადი სამიზნე აუდიტორია არის დამლაიქებლები. რაც შეიძლება ხშირად არის როგორც კი ახსენე ინფაზეობა კავიასზე. კავიასზე მე კომენტარს რომ დავდე მე დეიმონ ჩინელში ფილმს ანონსზე, რაღაცა მეც რომ გავიხურე, მეც ხურობას ველოდი. ან ვიქრო რაღაც ეს რეჟისორმა ამაში ამ ფილმში ეს ჩადო და რაღაცა დავას არავინ დავეცი. აი კიდევ აფიშაზე ვიქრო რამდენიმე რეიტინგი ამ ფილმს, ის მომიყვანს მე რეიტინგს და ასევე იმ ბლინკს, სადაც შეიძლება ეს ხანავ ნახო და ეს IMDb თუ სხვა სხვა შემოწმებული ეს პუბლიკა. მაგრამ აი მაგალითად სამშენებლო კომპანია როგორც ახლა სვეტ აქვს 300 ლაიკი და ეს ვერი ლიტოვის კარგად ჩემი ძალიან ახლო მეგობარი მუშაობდა აპოკალიფსეში და მითხრა რომ კვირაში ხარჯავს $700 სოციალურ რეკლამაში Facebook-ში გუსტავს კვირაში $700 ეს მე გრასი გუსტავ წელიწადში $100 აქვს სულ ძალიან ხოლმე კოლოსალური გასვლა არის და შესაბამისად აუდიტორიას დიდი ხავს მაგრამ სულიად იუგენელია ის ფორმა, რომელიც ამ ამეთავისთვის აქვს ფორმა სვეტიდან. ფორმები შეხამთი. სვეტის კომპანიაა. ესე იგი, სარკასმს, ქილიცსა და ძალიან ის თქვა სამთლო ხამილობას. ხამილობა ბევრმა ფაქტორს საქართველოში სტოპ სუდის ტიპისკენ მიდისკა. რა ხამილობა არის? ხამილობა არ არის საქართველოს ფრინტთან ასოცირდებოდა კარგი ზოგჯერა. სა ადამიანებს ამიღარება სიამოვნების ხორმა. აი გამარჯობა, სვეტ იქენ ცხონდიდელზეც მოგაწოდოთ ახალი ინფორმაცია. კერძოდ მე შევეძლო მე ტექნოლოგიის და რაღაც უდავთ მადლობა წინას. ადამიანს აინტერესებს იყიდოს ბინა. ანუ ადამიანს აინტერესებს იყიდოს
მოთხი სიტყვა. ამ მოთხი სიტყვის უკან გას ჰიპოთეკა, ბანკი, სამსახური, ჯანჯალოცოლი, ჯანჯალა რაოსი, შობლები, რომ კაცი გადავგებინაო და იგიო. ანუ მთელი ისტორიაებს ამ პოსტის უკან, რომელიც უკან შეიძლება დეპრესია ადამიანის ტრაგედია, ან გიამი შოვა და პური და ახლა უდავა საფრთხე და ორი ვარიანტი. ორი შემთხვევაში ამ პოსტს ისტორია. მოგესალმებით გია. აუცილებლად პირის მომდე ყველა პოსტი მომდინარე და გული. ანუ ეს გული იმდენა უკვე ეს არის სარკასტიკული და მე ფამილიარული არის გიასთვის, რომელიც და გია და ჯანის და ბარსელონას ფოტო უკვეია. საერთოდ არ ეოდება კომპანიისგან, რომ დაიგო. ეს აი ეს კონცეფციაც მოვიდა. რომ მე მაგათა წარმავისი, ეხლა მე რაღაცა ამერიკის რა. ეს იგივეა, რომ მე დამიწერე პოლიტარი, რომ დაასფიქროთ საქართველოს ეროვნულ ინტეგრაციაზე და მე დავწერო, უუ, მაგარია. ო, ფარა, ფარა. ესეთი არაგობა ჩანს კომპანიაში. ანუ ეს კომპანია თუ წარმოვიდგინე, ამ კომპანიაში არის დირექტორი, ამ კომპანიაში არის მარკეტინგ ბორდი. ამ კომპანიაში არის სხვადასხვა იურიდიული საქმე, ამ კომპანიაში არის HR, რაღაც ფინანსების მართვა, აქვს ძალიან დიდი სათავო ოფისი. ანუ კომპანია, რომელსაც საკუთარი საქმეები აქვს საქართველოს არქიტექტურაში. ბინასაში, ბინიშეულობა ძალიან სერიოზულად მოწეს ბათუმში 10 ბლოკი ააშენა უკვე. თბილისში გადაწავედან თბილისში სხვაობა და სხვა ის თქვა კომპანიებს უწევს კონკურენციას. გრინ ბუდაპეს და ვიღაც ამ ძლიერი მოთამაშეა რა. და რეპუტაციას ამრავი უნდა ჰქონდეს, მაგრამ ფული უწევს. იგი ამოგვაქვს ინფორმაცია და შენ. აი ესე და ყველა. დედა მშიანი. ოი, გული. არადაი სხვა რეგულება, ან როდეს არ აქვს. ხო. იქო. ანუ ამ შემთხვევაში რომ რომელი მაგასაც აქვს თავისი რაღაც გაიზეს. ამ მე ჩემს ფილს ვიტყვი. აა აუცილებლად რა. თუ დეს გამირები. ხო. აი რაღაც ვერო წავდე, არა მოგობიეს. აა ეს ჩავარდა ხალხი, ვაი. ფეგების პროპაგანდისტებო და LGBT-ო რაღაცე დავი. ხა რაის გამირებს. ეს შეგვიძლია წაშავდე. და რაღაცე პრობლემა არ არის, ეს არის ტროლი, ორკი, ადამიანი, რომელსაც ვერაფერს ვერ გააგებინებ და მასთან კომუნიკაცია შეგვიძლია მიზარი არ არის. მე ხა ხისტავიას ვერ შევსვამ. ანუ ესეც უნდა საინტერესო და ხო, ანუ სამი და ოქტომბერში უნდა გავსაუბროთ, ხო, აი არის ადამიანი, რომელსაც შენი პირდაპირ საუბრი ჩუქი, რომელსაც კიდე რეაგირება მოახდინო, არის ესეთი რომელიც არის პესიმისტები, მაგრამ შეიძლება მასზე მუშაობა და არის ორკი. აი დიდი შეფოში აქვს რა. ადამიანს არც ფული აქვს, არც შესაძლებლობა, ბინა აქვს, ცხოვრობს ბინაში და იცის რეალისტურად, რომ ბინას ვერ იქნებს და აი ოფიცერს თუ აი რატომაც ესე ვერ იქნება, შეიძლება ძვიანი ხარ ბინა თუ იაპაკი იქნება, მაინც ვერ იქნებს, იმიტომ რომ ამას შესაძლებლობა არ აქვს. აი ეს ეს შეფოში, ჩვენ შეფოშის გეზეც იგივე ვარიანტია, რომ აი იცის ორა ესე გამერას ვერ აქვს, მაგრამ მაინც ესე თქო თავის ეგოსი ყავს. ამერ ადამიანს შეიძლება დაჰაიდო, დაბლოკო და წაშალო Facebook-ზე. რაღაცა არ გაგაცნობს. მაგრამ კრიტიკოსებს ესე არ გულოდა. თუ გვიმი არ მეთახრო შენს კომპიუტერში საჯაროდ. შენ ილაშა არ დაუპასუხო, შენ დაუპასუხო საჯაროდვე, შენ არ მოგდი. მაგრამ ფაქტჩეკის გვერდზე. სადაც ჩვენ ანალიტიკურ სტატიებს წერთ. აუცილებელი არ არის ის იყო სული ჭეშმარი. ჩვენც ადამიანები ვართ, უბრალოდ ფაქტების გადაწყვეტა გვქონდა. შეიძლება შეხოში, თანდათან უშვებს შეცდომებს. ამ შეცდომებს მაგას ვიწერე კომენტარებს. ეს არ არის. მაგრამ უნდაც ვისაც ვარდეთ. ეს არ არის. თქო თვითონ ეს და ჩვენ ვერ გგერებთ მიქროთ ამ ცენტრო ბაკრო ნოდა აგვიდას ახშო. თემათან დადებით და კიბატონ შევსვით და ეს ბაკრო ნოდა რა, მართალი ვერ დაგიკარგოთ. ჩვენი არგუმენტია ეს. ნუ თუ ახლა ნოდა ვერ გინებას გადავა, კიდე ნოდასაც იგივენაირად ვერცევით, შრით და ვარდით. ხო. საჯაროდაც გეუბნება და ველი დააცა მაშინ საჯარო ლოკაში, მაგრამ რა ვის, მაგალითად აი რაღაც რო გიწერეთ ხოლმე. ხო ის
მიუხედავად ისო ვიწერე აქილა, იგივე საკომპიუტერში წაგვიის, ანუ შეიძლება პირაჩის ვიწერო, ამაზე პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მეტი ინტერაქციის, ანუ ის ყველაფერი ვართ სოციალური ასები, თანამდებობები, ყველა სოციალური პროტოკოლს ვაქცევთ, ანუ პეიჯი, წელს, რაღაც დიდი ისტორია და ამიტომ პირაჩის ვიწერო, ხო? დიდი ეფექტი ფასი ვარ წერია და ესო რატომ ფასი ვარ წერია ესო რა და ძაში ფასი ვიტყუ ყოი ეში ვერძეცა ხო მაგას არის პირო და პირაჩი მოწერა და ეს კი ახლა ანუ ფეისბუქ სოციალური სერვისი კარგი როა ერთი ასფორმა არის ჩვენ შეგვიძლია ახლა ამერჯერ და სწორედ რაღაც ერთობა მივიღო ეგ არის ერთი ფასიური შეხება ხო სამუშაო ხო ანუ მოხარებს საქმეს უთმო რა თუ კი რაღაც ფიქსებული ფასი გაქვსო ტელეფონი ის ვასლა გაწერე რა ის ვასლა და მე თუ მე მახასიათებელი დამაინტერესებს მოვწერ პირში ეგრე შეფერები არ არის თუ კი რაღაც ფიქსებული ფასი არ აქვს მე მაგრამ მე დივიდი კრედი ჩემი რაღაც მაღაზიიდან რაღაც ავტონაცის ბეშერებს ამბობს და ფართო მოსახლეობას ამიტომ მე ვიტყობ უბრალოდ რომ პირაში გასავსო რა არის ჩვენ შორის ოპტიმალური ფასი. ჩვენ შორში კარგია, თორემ ფიქსირებული ფასი აქვს. აზერ ყოვი. აიო, გადავიდეთ ახლა შეხედეთ, ხო კილიფი და საკაზი საშინელება აქვს, ხო? ბევრსება განსაკუთრებით პოლიტიკური პარტიების ფეისბუქის გვერდზე. მე კიჩი ძალიან კაი დასწრები პასპორტს სულეულები ხოლმე რომ ნურას თან ისაც რაღაც გაჭირებული ხავს რაღაცე აი რაღაცე კომპიუტერის უცარა ხოლმე და მე ის სკეპტიკოსი გიჟდება სკეპტიკოსი რა ორივე არ გავაბიჟოთ ან ჩვენ ხალხი გავდოთ ის აქვს ისეთი რეგულა კიდე სკეპტიკოსი გამოწარები რაღაცეები და შე კომუნისტო რაღაცა ნეანდერტალელო აი რაღაცე ისეთი რაც არის სწორად ხო თავი ესე თქვა ბიზნესში და ყველანაირ აქტივობაში არის რომ გავზობოთ ჩვენი ეფექტურობა. ამის სოციალურ ცენტრში მრავალი ესე თქვა საზომი ერთეული არსებობს, მაგალითად დავითვალოთ რამდენი ლაიქი ქონდა ერთ თვის განმავლობაში ჩვენს პოსტებს. დაიყო პრობლემა იმისა რომ ფიქრობდით რომ ეს სტატუსი უფრო უნდა გავრცელებული იყოს საზოგადოებაში და არ გავრცელდა. რამდენი წუთი უყურა ადამიანებმა ჩვენ ვიდეოს. მე ვხედავდი, რომ 10 წუთი ამ ვიდეოს Facebook-ში არ გამოყურეს. ამიტომ იმ გადაწყვეტილებას და 1 წუთი ამას გადაწყვეტილა, რომ წამიერ ვიდეოები დადო და ასე შემდეგ. და აუცილებლად უნდა გქონდეთ კარგი კონკურენტები ამ თემატიკაზე. მე რა თავია ჩამისვა, ნახეთ, აი ID ესა, ხო, ID ფაი არის საერთაშორისო გამჭირვალობა, მე რაღაც ბიზნეს ამოხდის. სკოლა და მე მოდიობ ჩვენ. მე ახლაც ვთქვა უყურებ რამდენიმე ფაქტორს. ერთი რომ არჩეული ყავს ისეთი ორგანიზაციები, რომ ჩვენს სფეროში აქტიურობენ, არაბალს კინოაფიშად რაღაცები და სხვა სამიზნეში ყავს, ამ ოთხი ორგანიზაციას ყავს ერთი ერთჯგუფზე მუშაობთ. და მე უყურებ ესე ვთქვა ჩვენს აქტიურობას. დაახლოებით ესე ვთქვა პროცენტულად page მოწოლებთან აუდიოდან ასე შემდეგ გვაქვს ერთი ეს მაფიქებებს მე თუ თუ ის ყველა ადგილზე არის და მე ესე ვთქვა ის გავსი მოდაცები მაქვს მაგრამ იმდენი ხის ოპერირების გამოცდილება არ უნდა აი დიეფა ადრე დაიწყო შეიძლება Facebook გვერდის გაკეთება გასა Facebook გაკეთო ორი თქვა კონცეს თუმცა ფოტოჩი ორი თქვა ფოტოჩი და წავშალეთ და 2005 წლის ბოლოდან 2016 წლამდე და გავაკეთე ახლა აი დიეფა ბოლოს შეხო 14 პოსტი. სადაც მას ჩართულობა ქონდა 100. 137 პოსტი და ჩართულობა ქონდა 124. ანუ ის მოფიქრებებს მე უკვე რომ მიუხედავად იმისა რომ მე ორჯერ ნაკლები ვარ მიანტიური IDF-ის საშიშროებო ჩემსიაში არის პირველი. მე რაღაც უფრო სწორად გავაკეთე, იმიტომ რომ მე უფრო მეტად ჩავთე იგივე აუდიტორია ჩემს პოსტში. და შეიძლება ხი არის 15 პოსტი დადო, მაგრამ შეიძლება ხოლმე 82. ამ შემთხვევაში მე უკვე ბელგიური მაქვს ის პარამეტრი, რომ მე კარგი გზით ვიდი. ხო, და შეიძლება ამ
ახლებელი ვიდეოებს აქ თანდათან ჩემზე უკეთესად ხდებიან, მე მე გადავიმორი მას Facebook-ის გვერდზე, უყურებ როგორ პოსტებს დებენ და ასე შემდეგ. საწუხარო მე დრო ჩემ ორგანიზაციაში ამის კეთების აღარ მოს, ადრე უფრო ვაკეთები, როცა უფრო მეტი დრო მქონდა. ამიტომ თუ კი თქვენ ორგანიზაციის ხელმძღვანელი ან ორგანიზაციაში მარკეტინგს და პიარის სამსახური, აუცილებლად ყავთ ერთი ადამიანი, რომელიც სხვას არაფერს არ არაფერს არ გააკეთებს ორგანიზაციაში, გარდა ამის, იმიტომ რომ ეს ისეთივე გაყიდვების სექტორიალი, რომელიც ნებისმიერი სხვა. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი. მე ხა ლოუიცი ქუცაზე სამოს, მე შევიდა რაც არ არის სწორი. ანუ ამილაცი ის არ მოხდა. ბატონო? ამილაცი. ეს როდესაც არის ისაც, მე პრესფის გვერდისთან თუ დებალ ერთად გავიარეთ. კი, ტექნიკურად შევიდი გასის Facebook-ის გვერდზე და ტექნიკურად ყველა დეტალი გავიარეთ. ხო, coffee break-ის ვერ, ხო? ამერ Facebook-ს მოჩვენე და მე გავდით coffee break-ს. ივენტი მაქვს. და რა გადავაცი და რა ვოს? ა, იმ მოთხედაცი. ა, მაშინ ვაძებ. არა, კოფი, რო კოფი, რო კოფი. ხო. ა, და როგორ გავახსოვთ ეფექტური რეკლამას არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ა, მოგეთ მარკეტინგი ფულის გარაშე, აი თუ რაღაცების არ ჯონგონდა და სხვა გარეთ და სასწაული პლანები არ გაქვს რა. ან ხანდახან გაგიმართებს და გოდია რომ ფულს გადახარჯავ და ესეთივე პოსტებს დადებ, კარგი იქნება საერთოდ. აი მოგეთ ერთი მქონდა ერთი თვისი, დავდე ესეთი ნიუსი, აი შტატებმა რომ გამოაგებდა, ასეთ პოლეს, ანუ ფაი პარტიზან გადაწყვეტილება რომ არ დააფინანსებენ სახელმწიფოებს, რომლებიც რეალური სახელმწიფო უფლებების ტერიტორიებს დამოუკიდებლად. დავდე ეს პოსტი, ასე ვერიკა ბელგაჩი თავი პოსტი და ამერიკის დროშამდე და უკან ამაზად გაწყობილი და ფერებში სწორად ავარჩიე წითელი და ლურჯი ფერები და სულ ამერიკა არ დაეთავებს ის ამერიკის საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს არც ჩამიდები დამოუკიდებლობას ამერიკის დაავადებას მარტო ექსონს ოც გადაზიარებული გამოჩენილი ამ ექსონს ოც გადაზიარება ხდა ასოციაციის მომავალი და ახლა ხო მარტივია მაგრამ ამ პატარა ნიუს მერეთა ზოგადად Facebook-ის page-ის ლაიქების გამზადება. თეთრი არის როგორც სამუშა. მაგრამ რომ დავეხარო 10 დოლარი, ხავდა მე რომ თელი საქმე. ესეთი არის რა. ამიტომ არ დაიწუწო რა თქო ჩემს ამით უკავშირო. უნდა დახარო. ხო. ჰავარი არის რეკლამის ბიზნესი რა. ყველაფერი ამ ბურსზე. თუ რაღაც არ აქვს ეს ბურსტარი რეკლამის თემა Facebook-ში. თუ დასარეკლამო რა არის რა ფულს ჯობია რომ დავაგებას ფიქსეთ ან ფეჩარი და ჯიმში ის და სხვადასხვა მიზანი არის ესე ვთქვათ სტობელების ამაღლება რაც არის ბრენდის შესახებ და პეიჯის მარკეტინგის მომატება ში შემთხვევაში ეს ეფექტური არ არის ისიც რატომ იმიტომ რომ უცებ ესე გუნდი ლაიკ ასე არის და გავაზრებ მაგრამ თუ კი პოსტს დაგუსტავ და თუ კი კონტენტს და შინაარსს დაგუსტავ უფრო მეტი იქნება იმ შანსი რომ ადამიანმა გაცნობიერებლად მიიღოს თქვენ გვერდზე მონაწილეობის გადაწყვეტილება. არის ესე ვთქვათ ვიდეოების გასწრის აპლიკაციები კი გავა და სხვადასხვა როგორც შემდეგ მეორე ნაწილში დასწრებით გავაკეთეთ. ხო, შემდეგ ასე უნდა გავსაუბროთ ჩვენი აუდიტორიაზე. ეს არის ამას დაგვიწერეთ სამ სლაიდს აუს ჩანს. ეს არის დაგეგმილი პლანი. როდესაც ეს მეორე პოსტის დამუშავებას ვიწერ, თავი არის და შეგაგებ ფული და ყველა. ეს არის შენი ავტორის ზონა. მაგალითად, აი ამ ეტაპისთვის location-ი მე მაქვს რო ჯორჯი ჩანთული და ასაკი ჩამოვიდა 35 პლუს რა. ეს არის არაფერი და ნახე. ეს კი მე დეილი რეზულტატი მაქვს რო ამ პოსტს სწორად ვასიერები ნახავს რომ 200 ჩაი. ეს არის ფეისბუქის ალგორითმის ვარაუდი. მაგრამ ეს არის არაფერს, პოტენციური რიჩი გაგოლებია 800-ს. ანუ ჩაღრო თელი სამყაროს მოსახლეობა. რაც უფრო აი აქეთკენ მიდის ჩვენ ესე ვთქვათ აუდიტორიის ზონა, მით უფრო ეფექტური არის ჩვენი რეკლამა. და ეს ვიზო ჯორჯია, თბილისი, საბუთალო
და შემდეგ მე არის ლენგვიჯის ქართული, ინგლისური, რუსული, აქეთ მაგათ მოცინა 25 წამდე. შემდეგ კიდე მივდივარ people likes, მაგალითად და თუ მაგათ არის რაღაც ვარ ლუდის კომპანია, people try უნდა გავიდეთ ფაქსებზეც მოსოს page-ი დაახტა ზედაზედი ფეილეკები და ასე შეგვიძლია. ესეთი თამაშები უნდა ვისაუბროთ რა, როგორ უნდა გავიდეთ სწორად აუდიტორიას. თუ კი ვარ მაგალითად რა არის კომპანია და ოსაკო. ეს წარმოებას. აი ოფერს, your offers is წარმოებები. ჩვენ და გავიდეთ ის აუდიტორიაზე, როგორც ძალიან მაგალითად საბავშვო ბავშვთა მაგალითები, ვისაც აქვს დალაიკებული ისეთი კომპანიები, მაგალითად, როგორც არის გინეკოლოგიური და აი ბავშვთა შოპის და რაღაცები, საავტოები და საშობიაროები და აი ესეთი თემები, სადაც უფრო გავა აი მე რაღაცა პაპერს დავაწერა, მე რა თქმა უნდა გადავახვიდე, სადაც თუ კი ახალ ფემზე მე დედა ესეთი უკვე გაინტერესებს რა და ნებისმიერ სხვა ხო, როგორ გავთავსოთ ეფექტური რეკლამა, ეს კიდევ მოგვიერებით ვისაუბრეთ პრაქტიკულად. ფოტო რეკლამის შემთხვევაში უნდა გავთავსოთ 40%-ზე მეტი არ დაიწყოს ტექსტი რეკლამის სხვა ფოტოს ფინანსურაში, იმიტომ რომ ფეისბუქი ავტომატურად დაგიბულა. თქვენ როგორც არ ადგენზილება, არ მოწყობს. არ ოფოთას თორე იყო? აა, იყო ოფოთას თორე. აა, რეკლამის გაშვებამდე აუცილებლად შევამოწოთ ხალხო ეს როდესაც გეტყობა ეცერები მოწყობა, გაიგავით უკან ხარა და რაღაც ჩარჩოში ჩასვით. Daily და lifetime budget. რა არის თქვენი თქიური budget-ი ასე ფულს ხარჯავთ და რა არის თქვენი სული budget. დევს და ახლა გადავხოთ ეს ლოვის ისტორიას. ასაიდ გულო ახლა რა არის ხო? ჩვენ IT-ს დაგვაქვს ეს ამბავი. ოსტილ დაიწყო $5 და დაწყო შეკვეთა $500. ეს ძალიან ცნობილია. ხო. იმიტომ რომ აირია ერთმანეთში daily და lifetime budget. Daily რასაც აკეთებია, რა და რასაც აკეთებია. Daily პრიორიტეტს კიდე დაიხარჯოს და lifetime, რა. ხო ჩაწერეთ და ვი ყარ ბოდიში $5 ჩაწერეთ, მაგრამ Facebook-ი აკეთებს ესე ას ძალიან ბიზარკო რაღაცას ხანდახან ეს ხუთი გარკვეულს 500 რა თუ კი არ მოვიდეთ წერი 500 ჩადებ ორდროს ავტომატურად მოხდეს როგორც მაქსიმუმი $500 მაქსიმუმად შეიძლება დავუსტო ერთი პოსტი Facebook-ში და უბრალოდ გავუშვით ჩვენ ბაიტის $500 პოსტი და ეს პოსტი ეხებოდა წყალტო ან წინა საარჩევნო პერიოდი იყო და იყო ავტობუსზე რაღაცის კანდიდატის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის განცხადება და ეს იყო სწორი რა. ჯამს უყურებ რა ავტობუს ყველა სხვა პოსტაში და ერთ ახს უფრო მეტი ნახვა. ამიტომ 20000 ადამიანზე და ისე ორგანიზაციე ხალხი ეკავს ა ვახდება ავტობუსში ა 100000-ზე 100000-ზე 300000-ზე უახლო და უკვე რიჩი გამოშედა წალბოსი საკუთიცი ის ქარხალი ის იყო ვაიმე დიდი მადლობა ჩემი რაღაც მომავალი შეხვედრები არის რაღაცები გოვაგები ლიბერეთი რაღაც აკეთებ რეკავი ნაციონალური მოძრაობა და რომ ხოცები გამენენ კოპიას ამობენს და კონსტატის და ჩვენ გავავრცელებ და რაღაცები საკუთოში იყო რომ $5 ასო დავუწევთ $500 ჩვეულებრივი არაფრის მოცემი სტატია რომელიც შეიძლება ყველაფერი ისეთივე და 2000-ის ნახვის ფონდი როგორც სხვა მაგალითად არ დაბუსული სტატია ამიტომ შეიძლება ჩვენ საწალი არ ეტია ანუ წერტილი და სხვა და წერტილი რომ არ დასვა ეს იყო ხო წერტილი არ დასვა და დაბუსა შეკვეთ $500 და როგორი кайი გამო ხო ერთ წერ მე თვითონ გუსტავდა თავისი ჯიბიდან ეს lifetime budget-ი ხო, აი მაგას კიდევ უფრო პრაქტიკულზე გადავალ, მაგასაც ახლა ყველაფერს გავაღეროთ და ეს მენეჯერში. ხო, ამიტომ $500 ისტორია რომ დაგემართო. რომ არ გახარო ატომოს არც არის ამას თავის, აი მეგონი ერთ-ერთი უკვე სპიკერია ნაციონალური მოძრაობის და არც
ჩვენი ცხოვრება შეუძლია. ხო. ხო. რა მოიცოთ ვიდეო შესახებ, როგორი გადავიდეთ უკვე კონფერენციაში. ხო, მოვიდნენ, თვათ გაშლინდა დაალაგებული. რა, დავნაობ მოსდი მაინც აქტიურად აკამოდი. თვითონ საქართველოს აუდიტორია კუთხით არის 100. როგორც თავია ვახსენე, ტვიტერი არის ძირითადად ინდივიდუალური პოპულარობით დაკომპლექტებული და ტვიტერი არის ძალიან სპეციფიკური ყველა სხვა სოციალური მედიისგან განსხვავებული. თუ იქ იყო რაღაცები წარმატებული, აქ პირიქით შეიძლება წარმატებების მიზეზი გახდეს. რა არის მნიშვნელოვანი ტვიტერში აქტივობის დროს? ხო, მაშინ დაიბარგო თოცა საქმე და ეს არის თავი ამოსავალი წერტილი ტვიტერზე, თვით არის ჩული და ჩიჭი რაც არის ის, ვთქვათ, ინფორმაცია და მოვაწყობთ. აა თქვენი ფიქრები, თქვენი რაღაც ისტორიები, თქვენი სურვილები და რაღაცები ტვიტერს არ აინტერესებს. ტვიტერი არის ინფორმაციის გასვლის საუკეთესო საშუალება და კითხვის გასვლის ყველაზე კარგი პლატფორმა. ამიტომ აი ამ კუთხით შეიძლება რომ ტვიტერი წავყვან. აი ნიუსი ტვიტერის რაღაც მნიშვნელოვანი არ არის. ტვიტერი არის ძალიან ადამიანური რამე, ვიღაც თავის ფიქრები და რამე პოსტავს ისე რომ არა ჰედლაინის სათაური და რამე ჰედლაინი თავ რაღაცას მეუბნება რა. რაღაცას უნდა გავაკეთო ყურადღება მე იმ ტექსტში ან რაიმე კონტექსტში რაღაცას მე მაწვის მიწოდება. აუცილებელია გამოიყენოს სწორი ჰაშტაგი. კიდევ შეთქვაში თუ შეიძლება ჰაშტაგებიდან გამომდინარე ეძებს ხოლმე მოყვარული ტვიტერზე ინფორმაცია. თუკი ჰაშტაგი არ იზრდება, ძალიან კითხავ და იმიტომ შეგო სხვა ტრენდებში ჩასწრეთ და თქვენი ინფორმაცია დაიღოს. აგარი როგორც თქვი უკვე კითხვის დასწრის კარგი საშუალება როგორ ფიქრობ? რა არის ჩვენი საუბრო ძალიან ბავშვი? ვიღაცები დაგირეთაები რომ აი ეს აკენისაიეთ და ასე შემდეგ. ვიდეოები არის პოპულარული ტვიტერში, მაგრამ მოიძებნეთ ფოტოებს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მასშტაბით გამოს ფოტოები და არ არის მიზნები, ასე ვთქვათ, მომხმარებლებისთვის. შეიძლება თემატური ჯგუფები შეხდა, მაგალითად თუ ვიქნათ სამინისტრო, შეიძლება ეს ანუ ასე კაუნტერი ჩართ ამ ლისტში პოლიტიკოსები რაც სხვა სხვა სააგენტოები, სახელმწიფო უწყებები, ჯეროები რაღაცები შეგვეთქვით ლისტი შეხვდა და ლისტი უფრო მარტივად უზიარა ფერსაც. და კიდევ დავრობა მასიმოს, ამ იმისება რა უწყებს ის ჩვენ თუ ქართო დაზე და პოსტავთ. ძალიან ალბათობის საკუთარ დაარგვეს რეგი. და არ შედის იმის რომ რაღაც დიდი რეფლაიები და რაღაც რეპიტები დონალდ ტრამპი დაგეკეთებს. და რომ შეხოში ნიუ-იორკ ტაიმსაც ერთი რეფლაი აქვს და რაღაც ერთი. იმიტომ რომ თავი რომ ნახოს ადამიანმა რას აი მაგალითად რასი შეხოში და როდესაც მოსთავების ტრენდი იყო. ჩვენ ეს ცოტა შეგვიძლია რომ არა სტატია გამოიწერა და გამოიშალა და რაღაც ერთი მაგრამ მე ჩვენს აუდიტორიას ვთქვი not the best day of Georgia for Georgia freedom of media is this day და მე დავთვალე მოსთავე რა გასაგები იყო ჩვენ ორგანიზაციის პოზიცია უკვე და არის მოსთავეთა კავშირი ისე რომ მე ამოსავალს როგორც საქართველოს ძალიან სულ ტენდენციას და მეორე რომ მედიის თავისუფლება არის საფრთხეში და რაღაცა NGO აქვსე პოლიცი და კორტისიჟე რომ არ მეთქი კორტისიჟე შეიძლება. ეს არის ტვიტერის ამბავი და რა არის საინტერესო ის და ზოგადად შეიძლება. საუბარზე არის პირველი რომ აუცილებლად ვისაუბრებ ადამიანებთან და რობოტებით. ბოტიო პასუხს რაღაც მიმართება რაღაც არა თუ ადამიანები ვიკითხება Facebook-ში კომენტარებს რაღაცას უნდა უპასუხო. მაშინ თუ პასუხი არ მოს ისეთ სახის ინფორმაცია არ უნდა დავაკეთოთ. რაღაცას არ უნდა მიმართეთ, დაურეკეთ, გადარეკეთ, აბონერზე დავიკითხე, ეს არის სული მარაც. თუ კამპანია წარმატებული არის, მეგობრებო, არ უნდა შეგეშინდეს. ანუ აქ როგორც თავდება თქვი, წარმატების ფორმულა არსებობს. ყველა კომპანიას, ყველა სამუშაოს თავისი გასაღები ჭირდება. ამიტომ ეს მოდის ბევრი პრაქტიკისგან და მრავალი მსებობის. თუ ერთი გზა არ გამოიყენება, არ ხეთი ვერასდროს ინფორმაციას ფორმულებს ისე როგორც გენსო, სხვა გზა მომცადოთ და ასე შეგეს. მანამ სანამ არ დაიჭერთ ოქროს მომენტს, რომ აი ეს მეთოდი ამერთებს ყველა ასე ვთქვათ უფრო კარგად იმ სხვა მეთოდს.
რას შეფოში იყო ასეთი ჩვენ დავწერთ კრისტალის ტექსტები წერა მე ვიხუთო ესეთი არვალო და შევწერე ფოტო როცა და ასე შევა სულ უნდა იცვლებოდი რა მოკლედ ამიტაში და ყოველი პოსტის მოზადების პროცესში აუცილებელია პოლიტიკურ ორგანიზაციაზე და მის რეპუტაციაზე ეს არ არის თქვენი პირადი პრედი სადაც პასუხისმგებლობას თქვენი ამ მე რასაც მინდა შემდგომ ჩემ ტაიმლაინზეც მინდა გასაოცრეს შეიძლება და უსმენია, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ასე არ არის. ამიტომ უნდა იყოს მოდელის რეპუტაციაზე, რადგან თქვენ კი არ მოასწრებს და თქვენი ძეგლი არ მოასწრებს ეს ყველა ორგანიზაციას. და რაც არის აუცილებელი, არის ის, რომ თქვენ შეიძლება ძალიან კარგი ინდივიდუალური მოსახლეობა მოგაჩნდეთ ამ პოსტის მოსახლეობაში, მაგრამ აუცილებელია თქვენ კოლეგების აზრი, რაც უფრო მეტი ადამიანი ესე ვთქვა, წინა გაიგოს ამ პოსტში და ვიზუალიზაციას და ასე შემდეგ, ეს არა ეს ბიუროკრატია. თუ პოსტის მომზადებაში დაჭერდება თქვენ ორგანიზაციაში შევიდა დირექტორული რადიოს სხვა რაღაცა. ეს არა მოამზადე და შეიძლება ის გადაიცით ამ თქვენ კოლეგას არ აღმოჩნდება. სხვა ხალმა ნახოს სანამ ასე ვთქვა თქვენ დადებთ ამ ინფორმაციას. ხო, სულ ეს იყო ჩემი ამ სლაიდური პრეზენტაციის შესახებ. და ახლა გადავალ უშუალოდ Facebook-ზე და Twitter-ზე, როგორც მაცხოვრია, როგორც Facebook-ზე.